ეს კადრები თბილისში ლილოს დასახლებაში დევნილთა საცხოვრებელ სახლებშია გადაღებული. ჭირნახულის ქუჩის 16 ნომერში მდებარე ახალგარემონტებულ სახლებში დევნილები რამდენიმე თვის წინ შეასახლეს. კი, დაწებილი იყო ლამაზა შენივრად, მაგრამ აფაქტი აგერ აგენაცოლია. 4 თუ 5 თვე ამცხოვრებთ. მოგვიანებით სარემონტო სამუშაოების უხარისხობა მიჩინა თავი. კედლებიდან ბათქაში ჩამოიშალა, მეტლახის იატაკი დაიმსხვრა. მუყაოს კარებები დაზიანდა, საძირკველში წყალი ჩავიდა. კედლები სისტემატურად ცვლდება და იქ ცხოვრება დღითი დღე გაუსაძლისი ხდება. აჰ, კაფეც ყველაფერი შეხედეთ ახლა, ახალი გაკეთებული, გარემონტებული შეხედეთ. კი, მოგწენ, იქ დანგრეული იყო, გადმოგვიყვანენ, მაგრამ ამას რო აკეთებდნენ, ნიუჩელი ერთი ვიღაც ზედამხედველი არ ყავდა, რას აკეთებდნენ? ამ სახლების სარემონტო სამუშაოებზე ტენდერი მუნიციპალური განვითარების ფონდმა გამოაცხადა. სატენდერო კომისიას ყველაზე დაბალი ფასი 295.000 ლარი კომპანია New Energy-მ შესთავაზა და ტენდერში გაიმარჯვა კიდეც. თუმცა მოგვიანებით ფირმამ თანხის 40%-ით გაზრდა მოითხოვა, რაზეც სახელმწიფო უპრობლემოდ დათანხმდა. საბოლოოდ New Energy-მ ორი სამსართულიანი შენობის რემონტში 406.000 ლარი მიიღო, თუმცა აშკარაა, რომ ღირებულების ზრდის ადეკვატური ხარისხი ზრდა არ მომხდარა. მუნიციპალური განვითარების ფონდი სახელმწიფო 1997 წელს დააფუძნა. ფონდი დონორი ორგანიზაციების და სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი სახსრებით საქართველოს მთელ ტერიტორიაზე სხვადასხვა ტიპის პროექტებს ახორციელებს. 2009 წლის იანვრიდან ფონდმა იმ ობიექტების რემონტი დაიწყო, სადაც აფხაზეთიდან და სამხრეთ ოსეთიდან 90-იან წლებში იძულებით გადაადგილებული ოჯახებია ჩასახლებული. მთლიანი ბიუჯეტი კონკრეტულად დევნილთა სახლებისთვის შეადგენს დაახლოებით 86.5 მილიონ ლარს. აქვე მოგახსენებთ, რომ ეს თანხა არის ძირითადად ფინანსირდება საქართველოს ბიუჯეტიდან, ცენტრალური ბიუჯეტიდან, ხოლო შემდეგ საქართველოს მთავრობასა და ევროკავშირის შორის დადებული ხელშეკრულების თანახმად ევროკავშირი ავსებს ამ თანხას ბიუჯეტში. მუნიციპალური განვითარების ფონდს ამ პროექტით დევნილი ოჯახების საცხოვრებელი პირობები უნდა გაემჯობესებინა, რისთვისაც 70-მდე ტენდერი გამოაცხადა. უკვე წელიწადზე მეტია საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. ობიექტების უმრავლესობაზე სამუშაოები უკვე დასრულდა. დევნილთა სახლების სარემონტო სამუშაოების შესახებ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ კვლევა მოამზადა. იურისტი თამარ გურჩიანი რამდენიმე პრობლემას გამოყოფს. ესენია ცუდად მომზადებული სახელმწიფო შესყიდვები, დაუსაბუთებლად გაზრდილი ხარჯები და უხარისხოდ შესრულებული სამუშაოები. კვლევის მიხედვით ფონდისთვის ტენდერში მონაწილეთა შეფასების მთავარი კრიტერიუმი მხოლოდ ფასი იყო და იმ ფირმას უფორმებდნენ ხელშეკრულებას, რომელიც ყველაზე დაბალ ფასს თავაზობდა. იურისტების ანალიზით ტენდერში გასამარჯვებლად ფირმები ფონდს არარეალურად დაბალ ფასს თავაზობდნენ და ტენდერში იმარჯვებდნენ. სამუშაოების დაწყების შემდეგ კი თანხის გაზრდას ითხოვდნენ, რასაც ფონდი ყველა შემთხვევაში უპრობლემოდ ეთანხმებოდა. ტენდერში გამარჯვების შემდეგ სამუშაოების ღირებულება ზოგჯერ 300%-იც კი გაიზარდა. მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ განხორციელებულ სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებით გახლდათ სწორედ ის, რომ ასე ვთქვათ, პირველად იღირებულება სახელმწიფო შესყიდვის იზრდებოდა 50-70%-იც კი. მაგალითად, 2012 ტენდერში გათვალისწინებული სამუშაოების საბაზრო ღირებულება დაახლოებით 2.102.000 ლარი იყო. ბლოკ ჯორჯია მუნიციპალური განვითარების ფონდს ამ სამუშაოების საბაზრო ფასზე 75%-ით ნაკლებ ფასში გაკეთება შესთავაზა და დაბალი ფასის გამო გაიმარჯვა კიდეც. თუმცა მოგვიანებით ფირმამ ღირებულების თითქმის 70%-ით გაზრდა მოითხოვა, რაზეც ფონდი უპრობლემოდ დათანხმდა. საბოლოოდ ბლოკ ჯორჯიასთვის გადახდილმა თანხამ სატენდერო ფასს 1 მილიონი ლარით გადააჭარბა. ანალოგიური შემთხვევა დაფიქსირდა 26 ტენდერში. აქაც საბაზრო ფასზე დაახლოებით 40%-ით იაფა შესრულება ითავა New Energy-მ. ორივე ლოტში გაიმარჯვა და 2 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სახელმწიფო დაკვეთა მოიპოვა. მოგვიანებით New Energy-ს თითოეულ ლოტზე თანხა 70%-ით გაუზარდეს. საბოლოოდ New Energy-მ სახელმწიფოსგან დაახლოებით 1 მილიონი ლარით მეტი მიიღო, ვიდრე ტენდერში გამარჯვებისთვის მოითხოვა. 45 ტენდერში აქსისმა თავდაპირველად საბაზრო ღირებულებაზე 1 მილიონი ლარით ნაკლები მოითხოვა. ტენდერში გამარჯვების შემდეგ კი ღირებულება 35%-ით გაიზარდა. საიას მიერ შესწავლილი 68 ტენდერში ასეთი მაგალითები მრავლადაა.
სერიოზულ დარღვევასთან გვაქვს საქმე. ანუ მიმწოდებლები დაბალი ფასის შეთავაზებით იგებენ ტენდერებს, ხოლო შემდეგ უკვე რეალურ ფასად თავაზობენ შემსხვედელ ორგანიზაციას ამ სამუშაოს შესრულებას. სარემონტო სამუშაოების ღირებულებების ასეთი რაოდენობით ზრდას მუნიციპალური განვითარების ფონდში მოცულობების ზრდით ხსნიან, რასაც იურისტთა ასოციაციაში არ იზიარებენ. საკონტრაქტო ღირებულება კი არ გაზრდილა, უბრალოდ გაიზარდა მოცულობები. მოცულობებია გაზრდილი, იმიტომ რომ დევნილთა მოთხოვნით ან იფარული სამუშაოების გამოვლენით, რომელიც ადგილზე აღმოჩნდა, საჭირო გახდა ამის დამატება. რო არ დაგვემატებინა, ჩვენი მეფეც არ მივიღებდით. საქართველოს კანონმდებლობით მხოლოდ მაშინ შეიძლება ასეთი ცვლილებები განხორციელდეს, როცა სამუშაოს მოცულობებიც იზრდება. თუმცა ჩვენს მიერ შესწავლილი მასალების საფუძველზე ჩვენ ვერ დავადასტურებთ იმას, რომ მოცულობებიც მნიშვნელოვნად იზრდებოდა. თანაც ეს სამუშაოები ძირითადად არის ფარული სამუშაოები, ასე ვთქვათ, რომელთა შემოწმება შეუძლებელი არის და ამიტომაც, როდესაც ესეთი ეჭები ჩდება ამ სამუშაოებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს ეჭები არ წყდება ამ შემსხვედელი ორგანიზაციის სასარგებლოდ. საბუთების მიხედვით მოცულობები მართლაც არის გაზრდილი, ოღონდ ძირითადად ეგრეთ წოდებულ ფარულ სამუშაოებზე, როგორიც არის კედლის ბათქაში, იატაკის მოჭიმვა, ძველი ნალესის ჩამოფხეკა და ასე შემდეგ. ამ ტიპის სამუშაოების დღეს გადამოწმება უკვე ტექნიკურ პრობლემას წარმოადგენს. მისი შემოწმება კედლების დაბურღვით, იატაკის საფარის აღებით და ლაბორატორიული ჩარევით არის შესაძლებელი. მე როგორ უნდა მივხვდი აქ ბათქაში მთლიანად შეიცვალა თუ ნაწილობრივ? ძალიან ადვილია. უნდა დაუბურღო კედელი და ვნახო. და თქვენ ასეთ ჩაგიტარებიათ, ამას კონტროლის პალატა ატარებდა და მე მგონია ბოლო დროს ის წაღარა. მე ამისთანაც ვერ ჩავატარებდი, იმიტომ რომ ჩემი ზედამხედველი ადგილზე იყო და ამის ყველაფერს მოწმია, ამის ყველაფერი აზომილია და ეს ყველაფერი მისი ხელმოწერით დასტურდება. იურისტთა ასოციაციის ექსპერტებმა გამოავლინეს შემთხვევა, როცა მოცულობასთან ერთად კონკრეტული სამუშაოს ღირებულებაც გაიზარდა. თუ ქონდათ 10 თეთრი კვადრატული მეტრის ჩამოყრა ნალესის გახდა 35 თეთრი. თქვენ რო გადაჭრით ამბობს რომ ფასი არ შეცვლილა, მეკითხარით კონკრეტული მაგალითი რომ შეიცვალა მეთქი. ჯერთი გაუკვირდი ეს შეიცვალა თუ არა, მაგ ჩავიხედოთ თუ გნებოთ და მე მგონი სხვა მაგალითი არ გექნებათ. გაურკვეველი არაფერია. ჩვენს ხელდარსებული დოკუმენტაციით დასტურდება რომ 32 ტენდერში კომპანია ბლოკ ჯორჯიამ ტენდერში გამარჯვებამდე ნალესის ჩამოფხეკისთვის 1 კვადრატულ მეტრში 10 თეთრი მოითხოვა. გამარჯვების შემდეგ ეს თანხა 35 თეთრამდე გაიზარდა. რამდენად აისახა ღირებულებების მნიშვნელოვნად ზრდა სამუშაოების ხარისხზე, ამის გადასამოწმებლად ჩვენ გარემონტებული ობიექტები ადგილზე, რეგიონებში დავათვალიერეთ. ეს ქალაქი ფოთია. მუნიციპალური განვითარების ფონდმა ტენდერი ნომერი 18 ფოთში მდებარე დევნილებით დასახლებულ 6 ობიექტზე გამოაცხადა. სამუშაოების სავარაუდო ღირებულება 1,500,000 ლარი იყო. ტენდერში ყველაზე დაბალი ფასი შეპესეს სანიმ წარმოადგინა. თუმცა სატენდერო კომისიამ სანის დისკვალიფიკაცია მოახდინა და გამარჯვებულად შეპესე დაგი გამოცხადდა. სანის დისკვალიფიკაცია ორი დოკუმენტის წარუდგენლობის გამო მოხდა, რაც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ ასე შეაფასა. სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონის 15 მუხლის მესამე პუნქტის თანახმად სატენდერო კომისია შეეძლო არ მოეხდინა სანის დისკვალიფიკაცია. მნიშვნელოვანია, რომ დისკვალიფიცირებული კომპანიის სანის სატენდერო წინადადების ფასი დაახლოებით 112,000 ლარით ნაკლები იყო გამარჯვებულ სატენდერო წინადადების ფასთან შედარებით. ანუ სანის გამარჯვებით 112,000 ლარის დაზოგვა მოხდებოდა. ფონჩი ამბობენ, რომ ნაკლოვანება გასწორებას არ ექვემდებარებოდა და დისკვალიფიკაცია სანის ხელმძღვანელობის დაუდევრობამ გამოიწვია. თქვენ რომ მიგეცათ ამის გამოსწორების საშუალება, მას ერთ დღეში შეეძლო ანალოგიური ცნობების მოტანა, რაც გამოიწვევდა სახელმწიფო თანხის 112,000 ლარის დაზოგვას, იმიტომ რომ მას ყველაზე დაბალი ფასი ჰქონდა შემოთავაზებული თქვენთვის. ანუ ფირმა სანის დირექტორმა ჯობია, რომ სატენდერო დოკუმენტაცია უფრო ყურადღებით წაიკითხა. სანის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ნაკლოვანების გასწორება ერთ დღეში შეეძლო, მაგრამ ფონდმა ამის უფლება არ მისცა. თუ თქვათ, მუნიციპალური განვითარების ფონდი ამ ხარვეზების გამოსასწორებლად დროს მოგცემდა, თქვენ ამის გამოსწორებას შეძლებდით? ანუ შეძლებდით, როგორც გავიგე. საბოლოოდ ხელშეკრულება შეპესე დაგისთან გაფორმდა. დაგი მოვალდებულება აიღო, რომ 1,400,000 ლარად ფოთში მდებარე 6 ობიექტს გაარემონტებდა. სამუშაოების დაწყებიდან სამ თვეში ხელშეკრულებაში შედის ცვლილება, რომლის მიხედვითაც 6 ობიექტიდან 1 კემპინგები სარემონტო ობიექტების ნუსხიდან საერთოდ ამოიღეს.
Հատո մողթա կեմպինգեպիս ոբիեկտիս համողեբ առամ գամոյիցույա։ Կեմպինգեպիս ոբիեկտիս համողեբ այմ ան գամոյիցույար, ու կեմպինգեպիս աղդգենը շե ուզլեբելի իկո միսի արսեբուլիմ դգոմարիովիս գամո։ Տենդերիս դագեգ միզ Հոգործքի չէ նամիշ, ծենասար շեստվլ արգոպիլակ է դեվերտ խելգի ունեմի։ Հոնդ չի ամբով միրում կեմպինգեպիս ոբիեկտի Սապուզուլիանի շեստավլը տենդերամդի արմում խտարա։ Արադամատ դակիրայովուլի հատ իպսի գոյս պասուխիս գեպլովոմ ատիմ խրիդան։ Կենքո, տանխագադա ուխադը սապրոյեկտ որգանիսացի ես, ռոմելումած կվադրատոլովիտ դատվալան թլիանատ կեմբինգեպիս ոբիեկտի տունդար։ Սապրոյեկտ որգանիսացի տանխա ռոմելսած պոնդիս արմումադգենելի միզերուլց ուծոդեպ Սամիատաս էկուսասի լարիա։ Պոնդմա կեմպինգ էբիշ ես ավլիստույ սապրոյոգտո օրգանիսացի Հոտիսաց սախլշի կուրլեպո ասետքատ ուպլեղով մուսիլեպիս պարգլեպշի ասետքատ չեմ սխիտոս շե ուզլի է մոստխովոս պասուխի դա դահակիսրոս սանքցիա միմցոդելոս դա համաս հարակ էտևս մաշին ժատքվանդ Դագիս միերը պոչի գասարեմոնտեբելի էկսի օբիեկտի դան կեմպինգեպի խոյլազը ձվիրի, նախևարը միլիոն լարձե մետի ջդեպոդա։ Միսի ամողեբի շեմդեք լոգիկ ուրա ծախել շեկուրուլեբո տանխած կեմպինգեպիս գիրեպուլեբա, Սապրոյեկտոս համավլինումիտ գուաղ համիսի դոկումենտացիակ ուալապերի արսելով զամիսի անազումերի, արսելով զամիս նախազերի Սապրոյեկտոս մոծոտիմուլիտա, մերը չյանց միար չասուլովուլիտա։ Դամկոյթիս դամ շեն է բելիս տկմից Սամուշավովի Թումցա չենց միր պոչի գադախեպուլ ոբիեք տեպսե, թիտքմիս արշեք խոյդրի է դեմնիլի ռոմելի չատարեպուլի ռեմոնտիտք մաղոպիլի իղո։ Ես մայինց գեիք է թեպի ատրով մոխուցեպի արձեիք ձեզ, մոխուցեպի, խելի մոյի Ne, ես չվեն ոտախի դա գամովի դա ինձ դավակ է տական։ Ուգորի սիտուածի ագե, թույթոն արխետ է ավտ։ Ուլոտպեպա ոտախեպի։ Երեպանի ու գավուկ էտեպելի դագույթով ես խալխի վեցեմիտ, չխիրիտ, իսետ իմ գոմարյովա։ Արմա առավիս արմոցոնց ակա ինձ գաղաք ետես, ես չէ մի խիլից գաղաք ետելուլի եղեն, չու են դույթը գաղաք ետել, ակեն մա մոմց էր աղացը, մեր է, ռածգը մեվ տխով է մագ ենձ էր, ասեց գաղաք ետել, դեք արգի գաղաք ետել, մետ գիտա, ուելապերի մոզրաղուս Մունիցիպալուրի գանվիտարեպիս պոնդիս մի էր գամուցխադեպուլի ոզդամեղ ութետ ենդերիմ ծխետաշի, մուխրանշի, ծերովանսադը սագուրամոշի մդեբար է, դեմնիլթը սացխորեբել կորպուսեպ զեխեբոդա։ Սամուշայովի սաբազրո Թումցա մոգույանեպիտ պասիս ռեկորդուլի զրդա դապիքսիրդա, դա խելշեկուրլեպաշի խուջր շեսուլի ծուլեպի շեմդեք, պասատիստույս գադախտիլմը տանխամ ծխրաս ոծդահատի ատասի լարի շիատգինա, ռած պիրվելատ գիրեպուլեպա դեմնիլեպմա դա գայեցուն են իմ սամուշով ասիկով իմ ատ շի ամայցույա ուկումաղով պիրլովա։
ღირებულების ასეთი რაოდენობით ზრდის მხოლოდ დევნილებზე გადაბრალება ალბათ არასწორია. ამის მიზეზი უფრო არასრულყოფილად დაგეგმილი სახელმწიფო შესყიდვაა. რისი კიდევ ერთი დადასტურებაა ის, რომ პასატის მიერ ტენდერით მოგებული ობიექტებიდან ერთი, უხრანში მდებარე ორსართულიანი შენობა, ტენდერის გამოცხადების დროს უკვე ერთი წლის გაყიდული იყო და კერძო საკუთრებას წარმოადგენდა. შარშან იყვნენ მოსულები, უნდა გაერემონტებინათ ეს კორპუსი. ტენდერში გამარჯვებული კომპანიაც მოვიდა. აზომეს ყველაფერი, კარფანჯრების ზომები აიღეს, გაზი უნდა შემოეყვანათ, კიდე სხვა რაღაც ჩასატარებელი სამუშაოები იყო. გვიხაროდა, მაგრამ მე მოგვიანებით გავიგეთ, რომ შენობა გადაეცა კერძო მესაკუთრეს. კერძო საკუთრებაში მყოფ ობიექტზე ფონდმა საპროექტო სამუშაოები ისე შეისყიდა და ტენდერი ისე გამოაცხადა, ვის ეკუთვნოდა შენობა არ გაურკვევია. რითაც ისევ სახელმწიფო ხარჯების არამიზნობრივი ხარჯვა მოხდა, რასაც ფონდში დღეს ასე ხსნიან. როცა უკვე ხელშეკრულება გაფორმდა პასატთან, ამ კონკრეტულ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი ობიექტი, რომელზეც თქვენ ტენდერი გამოაცხადეთ, დაახლოებით ერთი წლის წინ იყო გაყიდული. ეს იყო მუხრანში. როგორ მოხდა, რომ სხვისი კერძო საკუთრებაზე შეისყიდეთ საპროექტო სამუშაოები? აქაც სახელმწიფო თანხის რაღაც არამიზნობრივ ხარჯვასთან ხო არ მოგსაქმე? სახელმწიფო საკუთრების არამიზნობრივ ხარჯასთან არ ამაქნე საქმე, იმიტომ რომ გეტყვით რა შეესაქმე. ჩვენ კვადრატულ მეტრში გადავიხადეთ ლარნახევა. თქვენ იცით ეს რა ფასია. როგორც წესი საპროექტო სამუშაოები ღირს მთლიანი სამშენებლო ღირებულების მინიმუმ 2-2.5%. ფონდში ვერ ხსნიან, თუ რატომ გამოაცხადეს ტენდერი სხვის საკუთრებაში მყოფი ობიექტის სარემონტო სამუშაოებზე. თუმცა თავს იმით იმართლებენ, რომ მათ მიერ ხარშთაღრიცხვის შედგენაზე ფუჭად გადახდილი თანხა მცირე რაოდენობისაა. არადა ფაქტია, რომ სახელმწიფო სახსრების არამიზნობრივად ხარჯვა მოხდა. მუნიციპალური განვითარების ფონდმა ვერ გამოიკვლია და მას უნდა გამოეკვლია, ვის საკუთრებაში იყო ის ობიექტი, რომელთან დაკავშირებითაც ის შეისყიდი და საპროექტო სახარშთაღრიცხვო დოკუმენტაციას. საბოლოოდ მუხრანში ამ სახში მცხოვრებ 10-მდე ოჯახს არც შენობა გაურემონტეს და არც სხვა ფართი გამოუყვეს. ისინი ისევ ამ პირობებში ცხოვრობენ. სავალალო მდგომარეობაში, ახლა ქარები რო იყო, ძლიერი ქარები, მოგლიჯა სახურავი, ძალიან გვეშინოდა, რომ არ მოუყოლილიყავით და ტრაგედია არ დატრიალებულიყო. კორპუსი გადახრილია, საგრძნობლად გადახრილია, საძირკველი არ აქვს და რა, ბევრი პრობლემა აქვს, ფანჯრები და კარები არ იკეტება ფაქტურად. კმაყოფილები არც მცხეთის ტურბაზებში მცხოვრები დევნილები არიან. მათი მთავარი პრობლემა ნესტი და სისველისგან დაზიანებული კედლებია. აბარ, ნუ არ შეიძლება ახალი. ყველა ოთახი ეგრეა, მითუმეტეს პირველი სართული. ზემოდან ჭერიდან მოყავს. სუსრე, აი მის უკან ნახეთ რა, აი სუ დამპალია შკაფი, აი სუსრელია. ნახე უკვე. აგი პლინტუს გამოვიდა, უკრავოთ ნახეთ. აჰა. შეხედე. შეიძლება აქ ცხოვრება არ გარდა და შეიძლება. კედელი რა ძა, ჩვენი ფილტრები და ისინი რა დღეში იქნება. შენებელი ფირმის ხელმძღვანელი კედლების სისველეს ოთახების გაუნიავებლობით ხსნის. რისი ბრალია ესა და იმისი ბრალია, რომ როცა ჩაიდგა ეს მეტალოპლასტიკის ფანჯარა, ჰაერის მოძრაობა რო ხდება, ჰაერის კონდენსირება, როცა ჩართული აქვს იქ, ვთქვათ, იქვე აქვს სამზარეულო, იქვე ამზადებენ იმას და ეს ორთქლი, აი ზუსტად რამდენიმე ოჯახი ამის უკმაყოფილო არის, რომ ბოლო სართულზე არის და გვეუბნება, რომ წყალი ჩამოდის კედელზე. სველი იმისგან და ფანჯრები არასახურავიდან კი არ ჩამოსული, ეს წყალი მოხდა კონდენსირება ამ ჰაერის. ეს პატარა ოთახში როცა ცხოვრობს. მხოლოდ განიერების პრობლემა. სხვა არაფერი, აბა იქვე რო აქვს სამზარეულო და იქ ერთ ოთახში რო არის, შეზღუდული სივრცე რო არის და ეს პრობლემა არის რა. საეჭოა, რომ ხარისხიანად გარემონტებული კედლების საფარი მხოლოდ გაუნიავებლობის გამო ცვიოდეს. მაშინ როცა ამ სახლებში მუდმივად ცხოვრობენ და კარი და ფანჯრები შეუძლებელია სისტემატურად არიღებოდეს. არის საინტერესო შემთხვევებიც. მაგალითად, ფირმამ, რომელმაც ტენდერში აგარაში და სოფელ დოღლიაურში მდებარე დევნილთა კოტეჯების სარემონტო სამუშაოები მოიგო, ხელშეკრულებაში ცვლილების შეტანა და თანხის გაზრდა სამუშაოების დაწყების დღესვე მოითხოვა. ნიშანდობლივია ის, რომ ობიექტზე იმავე დღეს შეიკრიბნენ ფონდის, ადგილობრივი გამგეობის და საპროექტო ორგანიზაციის წარმომადგენლები და ღირებულების 19%-იან ზრდას დაეთანხმნენ. ბოლოს რომ რემონტი გააკეთეს, რა გააკეთეს? აი ეს გააკეთდა. ეს ფანჯარა, ის ფანჯარა,
და მარტო კარები. აი ეს იატაკები და ეს მორჩა. და ეს გარი გაყონილობდა ის შიგნით რაც იყო ის ჩაგვიჭრეს. და ჭერი? ჭერზე არაფერი. აბსოლუტურად. რაფარული სამუშაოები გამოვლინდა სამუშაოების დაწყების დღესვე გაურკვეველია. ვინაიდან ამ ობიექტებზე ძირითადად კარფანჯრები და იატაკის საფარი შეცვალეს. რისი წინასწარ დათვლა დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. ლამინატი დააგეს და კარფანჯარა. მეტი არაფერი. კედლები ჭერი? არაფერი, აბსოლუტურად არაფერი. აი აქ უყურე. ამ კედლებსა. აჰა. აუ აქ იატაკი დადის. იატაკითა უკანაო ცულა. იატაკი. აი ჭერი გავწმინდა იქიდება სუდაუბებული იყო. აქეთა ოთახი კიდევა სუსველდება აქ. აი ეს ჭერი. და აი აქ შეხედე კიდე. მთელი ლოგინი სუსველია ხოლმე. ფონდის მიერ განხორციელებულ სახელმწიფო შესყიდვებს არასრულყოფილი დაგეგმა ყველა ეტაპზე ეტყობა. ფონდს არ ქონდა შესწავლილი თუ რა ჭირდებოდა დევნილს და რა ტიპის სარემონტო სამუშაოებს საჭიროებდა ესა თუ ის ობიექტი. არასრულყოფილი დაგეგმის ნათელი მაგალითია სოფელ დოღლიაურში მდებარე კოტეჯების შეკეთება. ოჯახებს, რომლებსაც წყალი არ აქვთ, აბაზანები მოუწყვეს. კანალიზაციის მოწყობაზე, სახურავის და დაბზარული კედლების შეკეთებაზე კი უარი უთხრეს. მაგლა ის არ გააკეთეს. ჭერისე წყალი ჩამოდის და გამოგიცვლითო მაგასაც. სახურავია დაზიანებული. სახურავი დაზიანებულია. ეს გაგიკეთეს. აი ეს დაგიკეთეს, ეს დაბლა. იატაკი გააკეთეს, ეს დაგვიმონტაჟეს, მაგრამ წყალი არ არის აქ. წყალი არ აქვს. და არც კანალიზაციები გააკეთეს. ეს აბოიშება მარე. ეს ხოღრმოა ის არის და ის და შიშით ვერ იმაშები. ეს აბა გამოგიყენებიათ. ვიყენებთ ახლა როგორ ტასტი დავდებთ ტასტი და აი შიგდა მე გადააქცე. მაგლა ტასტები გვიდგი აგერ აი გადაიღეთ ეგრე და აი ქაღალდი გო გაკრული ხომ აი ახაც ჩამოდის და მე ყოველ წელს ვაყრად ქაღალდებს. სამგანად ქაღალდებს ვაყრად მე. და მაგა ტასტები გვიდია კრიშის იმაზე. ეს არის ფანე ქაღალდის ფანე აკრული ახა ქაღალდის აკრული. აი აგერ ახაც აი ჩამოდის წყალი. ყოველს ბინებში ასია, ყოველს ბინებში. საინტერესო შემთხვევა ლილოშიც. მაშინ როცა დანარჩენ საქართველოსი ობიექტების დერეფნებს არსა და რემონტებდნენ, აქ დერეფნები მეტლახის ფილებით მოაპირკეთეს. სამზარეულოში კი ლინოლიუმი დააგეს. ცხეთაში სააბაზანოს კედლები ბოლომდე მოაპირკეთეს, ფოჩი კი ნახევრად. დაუშვა შესახლებულია მარნეულის რაიონში. ორივე ამ დევნილს სხვადასხვა რაიონებში აქვს აბსოლუტურად ერთი და იგივე საცხოვრებო პირობაზე უფლება, ხო? ამიტომ ეს პირველ რიგში არის მუნიციპალური განვითარების ფონდის პრობლემა, რომ ყველგან ერთი და იგივე ხარისხი არ უზრუნველყო. მუნიციპალური განვითარების ფონდში ხარვეზებს ტენდერების დაჩქარებულ ვადებში ჩატარებით ხსნიან. რატომ მოხდა აჩქარება გაურკვეველია. მაშინ როცა საქმე აფხაზეთიდან დევნილ ოჯახებს ეხებათ, რომლებიც უკვე წლებია ამ პირობებში ცხოვრობენ. როდესაც აი ამდენი რაოდენობის პროექტს ანხორციელებ, იქ ესე იგი ესეთი დროის ასეთი სიმცირე არის, იქ ხდება რა თქმა უნდა. შეიძლება მოხდეს. თქვენ და თქვენი კოლეგები. თქვენ და თქვენი კოლეგაც ახსენებ დროის სიმცირეს. რატომ იყო დროის სიმცირე? რითი იყო გამძვეული? განსახორცელებელი იყო ეს ყველაფერი ძალიან მოკლე ვადებში. რა რატომ? თქვა ფორს მაჟორი რატომ იყო? თუ იყო ფორს მაჟორი საერთოდ და რატომ? ახლა თქვენ თვითონ ახლა ვიცით რომ ეს რა შეეხება ყველაფერი. არა, დევნილებს ვიცი, ეგრეთ წოდებულ ახალ დევნილებს ვიცი რომ ღიაცის ქვეშ ცხოვრობდნენ და ძალიან სტაფად უნდა გაუგეთო, მაგრამ ის ადამიანები, რომელსაც თქვენ სახლები გაურემონტეთ, 15-17 წელია ცხოვრობენ იმ სახლებში და აი სტრაფად რატომ მოხდა? აი რაიმე დასაბუთება ამ სტრაფად განხორციელებული სახელმწიფო შესყიდვის მუნიციპალური განვითარების ფონდს ქონდა? ეს დავალება თქვათ და ეს დავალებაც კიდე თქვათ მოდის სამინისტროდან, ხომ? ანუ დევნილთა სამინისტრო, მაგრამ უშუალოდ ეხლა ჩემთან მოდის კონკრეტული ტექნიკური დავალება. და ის ხარვეზები, რაც იგივე საპროექტო ორგანიზაციებთან დაკავშირებით მოხდა, ამ სისტრაფით იყო გამოწეული. რა თქმა უნდა. კიდევ ერთი პრობლემა სამუშაოების დასრულების ვადების დარღვევაა.
დევნილებს სამუშაოების დასრულების მოლოდინში მძიმე პირობებში უწევ ცხოვრება. Ევია ხელის ზამთარი გაგვატარებს არაია. აგელის კაპიტალოსი ჭირს ცხოვრება აქ სოფელში ამ ქარი და იმაში და მე ავამტყოფი ქალი. ავამტყა ახლა გამოვედი მე გარეთ. ანუ როდის უნდა შესულიყავით და ვერ შეხოთ? როდის უნდა დასრულებულიყო? ერთვეში ოქტომბერში. ოქტომბერში თუ სახელწოდება გაჩერდი გაწურა. ჩვენ ეს თუ არ ჩავაბარეთ, ჩვენ გვექნება ისო გადასახდელიო პროცენტებიო. ოქტომბერი კი არა თებერვალში მოვედი და მარტი და აპრილში იქნება. ხობში დევნილთა სახლების რემონტი აქსის მიმდინარე წლის იანვარში უნდა დაესრულებინა, თუმცა ვერ დაასრულა. ანალოგიური პრობლემაა ხონშიც. ამ ობიექტზე სამუშაოებს ნიუ ენერჯი აწარმოებს. როცა დაიწყო, მაშინ გვითხეს, რომ გვეუბნებოდნენ, რომ საახალწლოდ ჩაგასახლით. საახალწლოდ მოვიდა დრო, არაფერი არ იყო გაკეთებული, ვერ ჩაგვასახლეს. ახლა კიდე გვეუბნებოდნენ თებერვლის თვეშიც არაფერი არ დადგა. დაგჭირდით კიდევ გარეთ. აი ჩასახლებული ვართ ეგე. ზოგ ფულს ვიხდით. სადაც ვარ ჩასახლებული 30 ლარი, ესენი 50 ლარს ეხტიან, სადაც ჩასახლებული არიან და წვალობთ. ფირმები ვადების დარღვევა სამუშაოების მოცულობების გაზრდით ხსნიან. თუმცა ფონდში ამბობენ, რომ ფირმებს მაინც დააჯარიმებენ. დიდი გადავადება თქვენს ხვდებით დროში, ვთქვათ, პროპორციულად რო აიღოთ, არ არის იმასთან მიმართებაში, ვთქვათ, რამდენად მაინც მოცულობა გაიზარდა, რა თქმა უნდა, მეტ მოცულობის შესრულებას ცოტა მეტი დრო ჭირდება. იურისტებს მიაჩნიათ, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდის სარემონტო სამუშაოებზე გამოცხადებულ ტენდერებში ისეთ საკვალიფიკაციო მოთხოვნებს აწესებდა, რომლის დაკმაყოფილებაც მოქმედი ფირმების მცირე ნაწილ შეეძლო. მაგალითად, მე-13 ტენდერში მონაწილეობისთვის აუცილებელი იყო ფირმას ბოლო 3 წლის განმავლობაში 21 მილიონი ლარის ღირებულების ანალოგიური ტიპის სამუშაო ქონოდა განხორციელებული. 22 ტენდერში ეს ციფრი 12 მილიონ 200 000 ლარს შეადგენდა. 51 ტენდერში კი 12 მილიონ 600 000 ლარს. ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ ასეთი მაღალი მოთხოვნები ბევრი ქართული ფირმისთვის გადაულახავი ბარიერი აღმოჩნდა. იურისტების თქმით, საკვალიფიკაციო მოთხოვნები კონკრეტულ ფირმებზე იყო მორგებული. ეს კონკრეტული შემთხვევები მიუთითებს იმაზე, რომ საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რომლებიც დადგენილი არის წინასწარ მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ, არის რიგ შემთხვევებში არარაციონალური. და რიგ შემთხვევებში ბადებს საფუძვლიან ეჭვს, რომ ისინი მისადაგებულია კონკრეტული ფირმების სპეციფიკაციებზე. ფონდში ზაღიარებენ, რომ მათ მიერ დადგენილი მაღალი საკვალიფიკაციო მოთხოვნების დაკმაყოფილება მხოლოდ 20-მდე ფირმამ შეძლო. მაშინ როცა ტენდერებში მონაწილეობა რამდენიმე ასეულმა კომპანიამ მიიღო. და ბევრია ფირმა, რომელსაც ასეთ საკვალიფიკაციო მოთხოვნების დაკმაყოფილება შეუძლია საქართველოში. კი, არის ეს 20-მდე არის. 20-მდე და სწორედ ექსპერტები იმაზე მეანიშნებენ, რომ სპეციალურად ზუსტად რამდენიმე ფირმისთვის ხდება ასეთი ტიპის ტენდერები. მაშინ როცა მუნიციპალური განვითარების ფონდს ერთი შეხედვით მკაცრი სატენდერო პოლიტიკა ჰქონდა, არის გამონაკლისებიც. ზემოთ განვიხილეთ მაგალითი, როცა კომპანია სანი ფოჩი მდებარე ობიექტებზე გამოცხადებული ტენდერიდან ორი ცნობის წარუდგენლობის გამო მოხსნეს. მაშინ როცა ამ ცნობების მიტანა კომპანიისთვის პრობლემას არ წარმოადგენდა. ამ ფონზე საინტერესოა, რომ ნომერ მე-5 ტენდერში გამოიმარჯვა და 3 მილიონზე მეტი ლარის დაკვეთა მიიღო შეპესემ შენებელი 80-მა, რომელსაც ტენდერში გამარჯვების დროს ბიუჯეტის მიმართ 9.5 მილიონ ლარზე მეტი საგადასახადო დავალიანება ჰქონდა. არ მოსულა ისეთი ტიპის წერილი, რომ აი მას აქ დავალიანება და იმიტომ რომ სუსტად ეს წერი ამ წერილში დავალიანება აქვს. აი სხვა ტიპის წერილი მოვიდა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მოდის კატეგორიული. როდესაც მას დავალიანება. ეს იყო სადავო, რომელიც თუ აღწერილია და დასტურდა. საგადასახადო წერილში, რომელზეც ფონდის წარმომადგენელი საუბრობს, ცალსახადაა მითითებული, რომ შენებელი 80 ბიუჯეტის მიმართ 551000 ლარის დავალიანება აქვს, რის გამოც ფირმის ქონება იპოთეკით არის დატვირთული. მიუხედავად ამისა, ფონდმა შენებელი 80 რამდენიმე მილიონიანი სახელმწიფო დაკვეთა უპრობლემოდ მისცა. როცა კონკრეტულ ფირმას ბიუჯეტის მიმართ 9.5 მილიონზე მეტი დავალენება გააჩნია. რასაკვირველია, შემსყიდველი ორგანიზაცია უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, რომ არ მოაპოვებინოს გამარჯობა, რადგან ძალიან სათუოა, რომ ესეთი ფირმა შეასრულებს სამუშაოს კეთილსინდისიერად. მუნიციპალური განვითარების ფონდის ვებგვერდზე ტენდერში გამარჯვებულთა ჩამონათვალია განთავსებული. ნიშანდობლივია ის, რომ გამარჯვებულთა სიაში ყველაზე ხშირად მოხსენიებული ფირმები ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებელთა სიაში ხვდებიან. მაგალითად, ცესკოს მონაცემებით 2006 წლიდან დღემდე ნიუ ენერჯი მართველ პარტიას 130000 ლარი შეწირა.
ბლოკ ჯორჯიამ 100000, აქსისმა 130000, შეპესე ანაგიმ 120000 ლარი, დაგიმ 40000, შენებელი 80-მა კი 30000 ლარი. სწორედ ამ ფირმებმა მიიღეს ყველაზე მასშტაბური დაკვეთები მუნიციპალური განვითარების ფონდიდან. კვლევის მიხედვით 86 მილიონიანი სახელმწიფო დაკვეთიდან 37 მილიონი ლარის დაკვეთა ორმა ფირმამ, ნიუ ენერჯიმ და ბლოკ ჯორჯიამ მიიღო. ეს ის ბლოკ ჯორჯია, რომელიც 100 საავადმყოფოს პროექტში მონაწილეობდა და სკანდალში გაეხვია. დევნილთა სახლების რეაბილიტაციის ეს პროექტი სახელმწიფოს ჯამში 86 მილიონი ლარი უჯდება. თუმცა რამდენად გრძელვადიანია მიღწეული შედეგი საეჭოა, რადგან სარემონტო სამუშაოების ხარისხი საშუალო სტანდარტს დღესაც ვერ აკმაყოფილებს. ჩვენს მიერ გამოკითხულ დევნილთა აბსოლუტური უმრავლესობა სარემონტო სამუშაოებით უკმაყოფილოა. რაც გაკეთდა მოგწონთ? რა? ანუ შე ხო გითხარით, მე რა გითხარით ახლა? რაც გაკეთებულია ყველა უხარისხო. ყველაფერი ესენი შურო. დაწყებული სან ტექნიკიდან. დამთავრებული წყალით, დამთავრებული შტუკატური, დამთავრებული კედები. არაფერი, ყველაფერი უხარისხო. გაყვანილი. მე არ მომყვა, არ მომწონს მაგალითად, მე როგორც არასპეციალისტი, ხომ? მე არ მომწონს საერთოდ. აი სხვას შეეკითხე ყველა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლები ფიზიკურად ჩავიდნენ იმ ობიექტების სანახავად, რომელთა ასე ვთქვათ, სარეაბილიტაციო სამუშაოები განხორციელდა და რასაკვირველია, იყო შემთხვევები, როდესაც ეს სამუშაოები იყო კარგად შესრულებული, მაგრამ იყო შემთხვევები, როდესაც არანაირ ასე ვთქვათ, სტანდარტს ეს არ ექვემდებარებოდა. ჩვენ არ გვქონდა შესაძლებლობა, რომ ტექნიკურად შეგვეფასებინა სამუშაოები, მაგრამ გარეგანი დათვალიერება საკმარისია იმისათვის, რომ დარწმუნდეთ, რომ უმრავლეს შემთხვევაში სარეაბილიტაციო სამუშაოების ხარისხი არის ძალიან დაბალი. სამუშაოებში არსებულ ხარვეზებს ფონდში ზადასტურებენ. ჩვენ ფონდს ვიდეო მასალაც ვაჩვენეთ, სადაც სამუშაოების ნაკლოვანებებია ასახული. მე ხარ შემიძლია ვთქვა, რომ ყველა ობიექტი, რაც ჩვენ დავასრულეთ, არის ფრიადზე შესრულებული, მაგრამ დამაკმაყოფილებელი ხარისხი ყველგან არის, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ ამას არ ვიბარებდით. ეხა არის მეორე რამ, არსებობს დეფექტები აბსოლუტურად და დაგეთახმებით მაგაში, მაგრამ ჩვენ კონტრაქტში გვაქვს ერთწლიანი გარანტია კონტრაქტორისაგან, იმისი რომ ერთი წლის განმავლობაში აღმოჩენილი დეფექტი ყველა იქნება გამოსწორებული. აღმოჩენების მიერ უნდა მოხდეს. აღმოჩენა უნდა მოხდეს, დაფიქსირდეს თვითონ დევნილის მიერ. და დევნილები ამას აფიქსირებენ და გვაქვს ეგეთ შემთხვევები. სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი 86 მილიონი ლარი საცხოვრებელი სახლი 8211 ოჯახს გაურემონტეს. საშუალოდ ერთ ოჯახზე გაწეული რემონტის ხარჯი 10400 ლარია. ერთი კვადრატული მეტრის რემონტი კი 182 ლარი დაჭდა. დევნილებს სამუშაოების დაწყებამდე არავინ კითხა ამ თანხით, რა სახის დახმარებას უფრო ისურვებდნენ, ან რისი გაკეთება უფრო სჭირდებოდათ. მათ არც ისიციან, რომ ხარვეზების გამოვლენის შემთხვევაში უფლება აქვთ მუნიციპალიტეტს მიმართონ და ნაკლოვანებების გამოსწორება მოითხოვონ.